ჩვენი გადაცემის სტუმარი ანა ბუჩუკური პარტია საქართველოსთვის წევრი, ასევე პარლამენტის წევრი გვერდება. მოგესალმებით ქალბატონო ანა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მას შემდეგ რაც გავრცელდა ინფორმაცია შესაძლო შეხვედრის შესახებ მიხეილ სააკაშვილსა და თქვენი პარტიის ლიდერს გიორგი გახარიას შორის, მმართველმა გუნდმაც არ დააყოვნა კომენტარები, მაგალითად შალვა პაპუაშვილმა თქვა, რომ მიხეილ სააკაშვილმა ამხელა გზა გაიარა, რომ ვაშინგტონში ჩასულიყო და იქ მყოფ გიორგი გახარიას შეხვედროდა. წრე შეიკრა და ამ ფაქტით დასტურდება ეჭვები, რომელიც მმართველ გუნდს ჰქონდა. რა შეგიძლიათ რომ უპასუხოთ? მოგესალმებით ემა, მივესალმები თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მადლობა, რომ მომეცით შესაძლებლობა ამ როგორ გითხრათ მორიტყუილებს სამწუხაროდ ვუპასუხო. პირველი ეს არის სასახაც ტყუილი. როგორც ვხედავთ მართლ პარტიას, სულად აქვს ამოწურული ყოველგვარი არგუმენტაცია ჩვენს წინააღმდეგ, იმიტომ რომ თქვენს დამეთანხმებით ეს არ არის პირველი სერია, რაც ჩვენი გუნდის და ჩვენი გუნდის ლიდერის მიმართ მოისმინეთ. თუ გესმით ჩემი ხმა, მოდი ჩაგეკითხებით. თქვენ ამბობთ, რომ ეს არის ტყუილი. ანა, რა არის ტყუილი? ის რომ გახარიასა და სააკაშვილს შორის შეხვედრა გაიმართა, თუ ტყუილია ის რომ ისინი ერთსა და იმავე სასტუმროში გაჩერდნენ? ორივე ემა, პირველი ის რომ არანაირი შეხვედრა მიხეილ სააკაშვილსა და ბატონ გიორგი გახარიას შორის არ მომხდარა, ეს ერთი და მეორე აბსოლუტურად სრული პასუხისმგებლობით ვამბობ, რომ ბატონი გიორგი და სააკაშვილი ერთ სასტუმროში არ ცხოვრობენ. ძალიან მარტივი მოცემულობა გვაქვს ემა სინამდვილეში დღესაც თქვენ ახსენეთ პრინციპში გადაცემის დასაწყისში, როგორი მძიმე პროცესები მიმდინარეობს ქვეყანაში, თუნდაც იმ სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით და როგორც ჩანს, ან რაღაცა გაურკვევლობით ცდილობენ ამ ქვეყნისთვის მართლაც მნიშვნელოვანი და მძიმე საკითხების გადაფარვას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აბსოლუტურად უარგუმენტოდ გრძელდება მმართველი პარტიის მხრიდან აი ამ ტყუილების ტირაჟირება და ამ ყველაფერში რაც ყველაზე სამწუხაროა ჩემთვის პირადადაც არის ის რომ უკვე ჩართეს ფაქტობრივად რუსთავი 2 და ძალიან მწუხვარ თითოეული ჟურნალისტის გამო რომელსაც უწევს დღეს ამ რეჟიმში ამ ტელევიზიაში მუშაობა გულწრფელად ვამბობ ამას. ანა, მაშინ იქნება გვითხრათ, ასე ვთქვათ, რას ეფუძნებოდა ეს ინფორმაცია, რომელიც საკმაოდ მსხვილმა ავტორიტეტულმა ტელეკომპანიამ გავრცელა, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ კადრები, სადაც ჩანს აშკარად ყოფილი პრეზიდენტი, რომელიც იმყოფება ამ სასტუმროში, ასევე იყო ფოტომასალა გავრცელებული და სხვათა შორის არა მხოლოდ ფოტომასალა, ანა, აუცილებლად ეს ინფორმაცია ახლა გავრცელდა. ნაციონალური მოძრაობის წევრები ადასტურებენ, რომ ისინიც იმავე სასტუმროში იყვნენ, რა სასტუმროში, რომელ სასტუმროშიც გაჩერდა თქვენი პარტიის ლიდერი. კარგი, ქართული ოცნება დაუშვათ ცდილობს რაღაცა ფეიქ ნიუსებით იპოვოს კავშირი თქვენსა და მიხეილ სააკაშვილის შორის, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის ლიდერების, ასე ვთქვათ, ინფორმაციას რა ვუყოთ, რომლებიც ადასტურებენ. პირველი უნდა გავიმეორო კიდევ ერთხელ, რომ მართლა ძალიან მწუხარ, რომ რუსთავი 2 იძულებული გახადეს, როგორც ჩანს, რომ ეს ფეიქ ნიუსები ერთცელებინათ. მე ვერ გეტყვით ახლა ნაციონალურმა მოძრაობამ რა თქვა და რატომ თქვა ეს მათ უნდა გითხოთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ ბატონი გიორგი მიხეილ სააკაშვილს არ შეხვედრია და ბატონი გიორგი არ ცხოვრობს იმ სასტუმროში, სადაც გავრცელდა, რომ ცხოვრობს მიხეილ სააკაშვილი. კარგი, მაშინ ჩაგეკითხებით, ან არც იმყოფებოდა გარკვეული, არ ვიცი, მიზეზით, ან გარკვეული მიზნებით გიორგი გახარია იმ სასტუმროში, იმიტომ რომ მე რომ მქონდეს ახლა შესაძლებლობა ვაშინგტონში დაუკავშირდე თინეთინ ბოკუჩავას, აუცილებლად დაუკავშირდებოდი, თუმცა მეყოლება ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი და მასთანაც მექნება ბუნებრივია ეს შეკითხვები. ნაციონალური მოძრაობის ლიდერები თინა ბოკუჩავა, ნონა მამულაშვილი ადასტურებენ, რომ ისინი ცხოვრობენ იმავე სასტუმროში. მნიშვნელოვანია საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაცია, რომ ბატონი გიორგი ამერიკაში არის უკვე რამდენიმე დღეა, აქვე გეტყვით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები ჰქონდა მას ბრუსელში და უკვე ამერიკაში და როგორც ჩანს ერთ-ერთი ტრიგერიც ეგრეთ წოდებული მმართველი პარტიის ასეთი პანიკის არის როგორც ჩანს ეს შეხვედრები, იმიტომ რომ არაერთმა მათ შორის ექსპერტებმაც აღნიშნეს, რომ ასეთი დონის შეხვედრები მათ ფაქტობრივად არ ახსოვთ ოპოზიციური პარტიის ლიდერების მხრიდან და არა მხოლოდ სხვათა შორის და როგორც ჩანს ესეც არის პანიკის ერთ-ერთი საფუძველი. ვიმეორებ
გიორგი გახარი ამერიკაში იმყოფება უკვე რამოდენიმე დღეა. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ის არ ცხოვრობს იმ სასტუმროში, სადაც იმყოფება ამ შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილი. სამწუხაროა ეს ბევრჯერ ვთქვით ჩვენმა გუნდმა, მაგრამ ნუ გრძელდება ეს სერიები, რომ მართველი გუნდი ერთ-ერთში ბაძავს ნაციონალურ მოძრაობას, გახსოვთ თქვენ გემახსოვრებათ ისინი მათ როგორ დაასრულეს ხელისუფლება სწორედ აი მეთოდების გამო. და აქვე საზოგადოებას გავახსენებ ემა და თქვენს შეგახსენებთ ეს არ არის პირველი სერია ამ ტყუილებისა. გახსოვთ ჯერ სახელმწიფო გადატრიალებაზე დაგვდეს ბრალი ჩვენს ლიდერს, შემდგომ ჩვენ მოვითხოვეთ გამოძიება და მერე გაჩუმდნენ. მერე თითქოს პოლიტიკური მტკიცებულებები გვაქვს, ესეთი ტერმინი არ არსებობს დედამიწის ურბზე, როგორც ჩანს ახალ ტერმინებსაც იგონებენ, იმიტომ რომ სხვა გზა არ არის, რომ ასე ვთქვათ, გაიმართლონ თავი. მერე კიდევ ბევრი სერია და ამ უსაფუძვლო ბრალდებების ფაქტი არის ერთი, რომ როგორც ჩანს საზოგადოებაში ან მართველი პარტიაც გრძნობს, რომ საზოგადოებაში და სავარაუდოდ არც მათ აქტივში ეს ყვილები არ მუშაობს და ახალ სერიებს თავაზობენ ძალიან უნიჭოდ. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, წუხვარ გულწრფელად, რომ რუსთავი ორიც ამ ყველაფრის ნაწილად აქციეს. ანა, ჩვენ ვიცით, რომ გიორგი გახარიამ და პოლიცაბჭოს რამდენიმე წევრმა, ვინც მასთან ერთად იმყოფება ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებში, შეხვედრები გამართეს ატლანტიკურ საბჭოში. ატლანტიკურ საბჭოში ქონდა შეხვედრები ნაციონალურ მოძრაობასაც, ანუ შესაბამისად არსებობს გადაკვეთი წერტილები და კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ შეიძლება გიორგი გახარია იგივე სასტუმროში არ დაბინავებულა, რომელ სასტუმროში დაბინავდა ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, მაგრამ არსებობს ორი მოწმე, თქვენი კოლეგა საქართველოს პარლამენტის დეპუტატები, ვინც გიორგი გახარია ამ სასტუმროში ნახა. ვინ არიან ეს ადამიანები? პირველად მესმის მართალი გითხრათ. თინა ბოკვიჩავა და ნონა მამულაშვილი. გიორგი გახარია ამერიკაში იმყოფება, ბრუსელიდან წავიდა, ამასაც შეგახსენებ, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები ჰქონდა. და ის აგრძელებს ამ შეხვედრებს ამერიკაში. მე როგორც მაქვს ინფორმაცია თქვენგან მივიღე, ასე ვთქვათ, მედია საშუალებებიდან, რომ იქ ლელოს წარმომადგენლებიც იმყოფებიან, ანუ სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები იმყოფებიან ახლა სამუშაო ვიზიტით ამერიკის შეერთებულ შტატებში. შესაბამისად, ვინ სად გაინახა ქუჩაში და ასე შემდეგ, ახლა ეს უკვე ჭორაობის ნაწილია, მე დამეთანხმებით, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გიორგი გახარიას რაღაცა კონსპირაციული შეხვედრა მიხეილ სააკაშვილთან არ ქონია და ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით. კარგი, თქვენ და ანა, ბოლო შეკითხვა მექნება თქვენთან და დაგემშვიდობებით. თქვენ თქვით, რომ ქართული ოცნება ახლა უბრალოდ პანიკაშია და ცდილობს, რომ ასეთი fake news-ების გავრცელებით და გამოყენებით რაღაცნაირად, ასე ვთქვათ, შებრალოს გახარიას სახელი, რეპუტაცია, თქვენი პარტიის რეიტინგი და ასე შემდეგ. რატომ შფოთავს ასე ძალიან მართველი გუნდი, იმიტომ ხომ არა, რომ თუ დროსა და სივრცეში ხდება თანხვედრა ყოფილი პრეზიდენტის და ყოფილი პრემიერის, ეს შესაძლებელია მართველი გუნდისთვის ძალიან სახიფათო იყოს. ჩემი აზრით შფოთავს, იმიტომ რომ აი ბოლო წლებსაც რომ გადავავლებ, ძირითადად ორი ძირითადი პოლიტიკური ასე ვთქვათ, პლატფორმა არსებობდა ხო ქვეყანაში, ეს იყო ქართული ოცნება და იყო ნაციონალური მოძრაობა. ნუ იყვნენ რა თქმა უნდა და არიან სხვა პარტიებიც, მაგრამ მე ვამბობ სიმსხვილით, უხეშად რო ვთქვათ. და შესაბამისად, აი ბოლო წლებშიც განსაკუთრებით გახსოვთ ეს მიმდინარეობა, რაც იყო მოძრაობასა და ქართულ ოცნებას შორის. გიორგი გახარიას და ჩვენი გუნდის ასე ვთქვათ, ახლებური სახით და ფორმით პოლიტიკაში შემოსვლამ ფაქტია, რომ გამოიწვია სერიოზული შედეგები ქართულ პოლიტიკურ სივრცეში, ანუ თუ მაქვს დროის თვალსაზრისით საშუალება შემიძლია მოგიყვეთ, ესე ვთქვათ. ახლა ნამდვილად არ გვაქვს აღნიშნო, არც ტექნიკური საშუალება. ფაქტია, რომ ჩვენმა გუნდმა ახალი რეალობა შექმნა ქართულ პოლიტიკურ სივრცეში და ეს არის ის რეალობა, რომელიც ძალიან აშინებს ბევრს აშინებს, მათ შორის ნაციონალურ მოძრაობასაც აშინებს, მაგრამ განსაკუთრებით აშინებს ქართულ ოცნებას. მადლობა ანა, გადაცემაში მონაწილეობისთვის. ანა ბუჩუკური, პარტია საქართველოსთვის წევრი, საქართველოს პარლამენტის წევრი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.